მოგესალმებით, მეგობრებო. ესე იგი, დღევანდელი დღე მიუძღვნათ, მეგობრებო, რაღაც ასეთი დასკვნით პრეზენტაციას, რომელშიც იქნება გაერთიანებული ყველა ის საკითხი, რომელიც თქვენ გაინტერესებთ. ხო? რა არის ეს საინტერესო საკითხები? ეს არის, რომ გადავდივართ მე-15 ეტაპზე, რომ სარგებელი როდის გვექნება, როდის გავალთ ბირჟაზე, სულ ერთი და იგივე საკითხებია ფაქტიურად, მაგრამ მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეხლა მე-15 ეტაპი ბევრი ახალი სტუმრისთვის, ასე ვთქვათ, ბევრი ახალი პარტნიორისთვის არის ხელსაყრელი ვარიანტი და ჩვენ, ვისც რამდენიმე წელი მუშაობთ და ყიდულობთ ჩვენთვის აქციებს ფაქტიურად სისტემატურად, ხო, ვინც ყიდულობთ, უნდა შეუწყოთ ხელი ყველა იმ ადამიანს, ვინც ეხლა მოდის. რას ნიშნავს ხელი შეწყობა, რა არის აქ მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ, ჩვენ დღეს ამაზეც ვისაუბრებთ, ხო? ვინც მე არ მიცნობ ჩვენი სტუმრების საყურადღებოდ, მე გახლა ვარ მზია კერესელიძე, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან. ექსპერტის კვალიფიკაციით ვარ. ეს ნიშნავს, რომ მე ჩემი მუშაობის პროცესში 2017 წლიდან დღემდე გადავედი ასეთ კვალიფიციურ საფეხურზე, ექსპერტი ხვი ამ საფეხურს. თუმცა არის კონსულტანტი, არის ლიდერი, არის მასტერი, შემდეგ ექსპერტი, შემდეგ ტოპ ექსპერტი და შემდეგ სკაი ექსპერტი. რა თქმა უნდა, ტოპ ექსპერტობა და სკაი ექსპერტობა ეს არის მაღალი საფეხური და ვფიქრობ, რომ წავალთ კიდევ ჩვენ წინ, გვაქვს ახლა ესეთი კარგი პერიოდი, სარგებლიანი პერიოდი და შეგვიძლია რომ ეს პერიოდი ყველამ გამოვიყენოთ. და ექსპერტის კვალიფიკაცია ასევე ნიშნავს, რომ გენიჭება უფლება სხვას ესაუბრო ამ თემაზე, ჩაატარო ვებინარი, იყო სპიკერი და ასე შემდეგ. ამიტომაც მე თქვენს წინაშე გამოვდივარ როგორც სპიკერი დღეს გამომდინარე კიდე რომ კვალიფიკაციაც მიწყობს ხელს. ამას მე ხას უსმევ კვალიფიკაციას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ჩვენთან პარტნიორი, რომელსაც ასევე უნდა გახდეს სპიკერი, უნდა რომ გახდეს რაღაცა საფეხურზე გადავიდეს, მაგრამ პირველ რიგში ექცევა ყურადღება თქვენს კვალიფიკაციებს, ხო? კვალიფიკაცია, რა თქმა უნდა, მოზიდული ინვესტიციების საშუალებით კეთდება, სხვანაირად არ კეთდება, ამიტომ ჩვენ ვისაუბროთ ამ თემაზე, როგორ უნდა მოვიზიდოთ ინვესტიციები, რომ კვალიფიკაციები ავიმაღლოთ. თუმცა კვალიფიკაციის ამაღლება მარტო მოზიდული კლიენტი არ არის. რა თქმა უნდა, ცოდნა უნდა კონდეს, პრეზენტაციის ჩატარების უნარები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნდობარაც თავარია, რომელსაც სწორედ შენი პროფესიონალიზმით გამოიწვევ. აი ეს ნდობა უნდა კონდეს, ხო? ამავე დროს მე აქ ჩემს CV-ში მიწერია, რომ ვარ ევროკოუჩის ასოციაციის აკრედიტებული კოუჩი, საბჭოს წევრიც გახლა ვარ, სტუდია გალატას პროგრამის ფრანჩიზის მფლობელიც ვარ და დაიმონდის სტატუსიც მაქვს. ეს მეგობრებო, აი ეს მნიშვნელოვანი საფეხური, რომელიც მე ამ კომპანიის მეშვეობით გავიარე, სწორედ არის დამსახურება Skyward Community-ს. Skyward Community-ს მართველობითი საბჭო და მთელი მათი დირექტორატი და დირექცია ამ წლების განმავლობაში ზრუნავდა იმაზე, რომ მისი თანამშრომლები, მისი კურატორები, სპიკერები, პარტნიორები, აქციონერები ყოფილიყვნენ მეტად უფრო წინ განვითარებულები, ვიდრე მოვედით ჩვენ ამ კომპანიაში და მუდმივად ზრუნავდნენ ამაზე. ეს არის წლების მუშაობის შედეგი, რომელიც მე ამ კომპანიასთან ერთად გავიარე. ეს იყო მათი мотиваცია, ეს იყო მათი შეთავაზება, მათი წინადადებები. მე ძალიან ვემადლიერები ამ კომპანიას, სწორედ ამიტომ, რომ მე მივიღე მათი წინადადება ყველა. თუმცა ყველა მიცოდა, რომ ეს ტარდებოდა და ეს საშუალება იყო, მაგრამ ყველამ არ გამოიყენა რეალურად. საქართველოდან 6 ადამიანი ვართ აი ამ, ასე ვთქვათ, ასოციაციის ტრენინგებზე ნამყოფი, გავლილი და ასე შემდეგ. 2017 წლიდან ამავე დროს Skyward Community-ში საერთაშორისო სისტემას ხელმძღვანელობ, სადაც არის გაერთიანებული უკვე ჩვენი პარტნიორები არიან აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, პოლონეთიდან, საფრანგეთიდან, ისრაელიდან, იტალიიდან, საბერძნეთიდან, ამერიკიდან, ხო? გერმანიიდან არიან უკვე, ხო? კიდე მიემატა სხვადასხვა ქვეყნები და აი ამ ქვეყნებში ვინც არიან, ეს არიან ჩვენი ქართველი პარტნიორები თუ არაქართველი პარტნიორები, ჩვენ ევროპელი პარტნიორებიც აქვს უკვე, ხო? მათთან ერთად ვაკეთებთ ჩვენ აი ამ უნიკალურ საქმეს, რასაც ქვია სწორედ ინვესტიციების მოზიდვა, აი ამ პროექტის პოპულარიზაცია და მხარდაჭერა ანატოლი იუნიცკის ამ
პროექტისა, რომელსაც წლების განმავლობაში ის ახორციელებდა, ხო? Და დღეს თითქმის უკვე მივიდა იმ დონემდე, რომ დააკვეთილი პროექტების შერებლობაც დაიწყება მალე, ხო? ზოგიერთი უკვე დაიწყო. 2017 წლიდან უკვე 2000-მდე ინვესტორს მოვითვლი მე ჩემ სისტემაში. ეს ძველი ციფრია, სხვა შორის და მე გავასწორებ ამ ციფრს, დაგიწერ ზუსტ ციფრს, რამდენია მოზიდული ინვესტიციები და რამდენი ინვესტორი არის ჩემ სისტემაში კონკრეტულად, ხო? საქართველოში ალბათ უფრო მეტიც არის, იმიტომ რომ მე ჩემ მხოლოდ ჩემ სისტემას ვხედავ, ხო? და აქვე მინდა ვთქვა, რომ წლების განმავლობაში რამდენიმე წელი 2016 წლიდან საქართველოს საქმიანობათა გაერთიანების პრეზიდენტის გახდით. ეხლაც მაქვს ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, ვარ ბიზნეს აკადემიის ავტორი და ამას ყოველთვის იმიტომ ვამბობ, რომ სერიოზულად შემიწყო ხელი მე ამ მიმართულებამ ამ კომპანიაში, რომ ყარათ გარიყავი ფეხზე და განვითარებულიყავი. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, რომ აქტიურ ცხოვრებას როდესაც ეწევა ადამიანი, მე არ ვამბობ, რომ 15 კომპანიაში შეიძლება იყოს და იმუშაო ყველგან, მაგრამ აქტიურობა ნიშნავს, რომ ილტოდე წარმატებისკენ, განვითარებისაკენ და რაც შეიძლება მეტი ცოდნის შეძენისკენ. ეს არის უმთავრესი სხვათაშორის ჩვენს მუშაობაში. ეს არის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემები, ეს არის სიახლეები, ახალია ეს კომპანია, ახალია პროექტი, მე რა რომ 2014 წლიდან ვითარდება მშენებლობები, იწყება ახლა. ახლა იწყება ყველაფერი და ამისათვის რომ ჩვენ მზად ვიყოთ იმ ინოვაციებისთვის, რასაც ჩვენ ანატოლი ლინსკის პროექტი შემოგთავაზებს, ამისათვის მუდმივად სწავლა და განვითარება საჭიროა. მე მოგიწოდებთ, რომ ესე იგი ამისთვის იყოთ მზად. ხო? Ну, ანატოლი ლინსკის ისტორიას მე არ შევდგები, არ დავიწყებ ახლა ამის მოყოლას, ყველამ ძალიან კარგად იცით მისი წარსულიც. ის რომ დღეს ეს მხოლოდ პროექტი არ არის და უკვე დიდი კორპორაციაა, რომელსაც აქვს თავისი საკუთრება, როგორც მიწები, ჰექტარობით, როგორც შენობები, როგორც ასე ვთქვათ, წარმოებები და ასე შემდეგ, როგორც ბელორუსიაში, ასევე არაბეთის ემირატებში, ეს უკვე ნიშნავს, რომ საკმაოდ პარათ მდგარი კორპორაცია, რომელსაც თავისი საკუთარი კაპიტალი საკმაოდ დიდი რაოდენობით გააჩნია, ხო? მოკლედ მოყვეთ და მე გადავიდეთ იმ სტრატეგიაზე, რა შეიძლება დღეს გავაკეთოთ ჩვენ, ისევ ჩვენ სასარგებლოდ, ხო? ანატოლი იუნისკი სტრიქ ტექნოლოჯი ნიშნავს, ეს არის კორპორაცია, რომელიც სწორედ მშენებლობებს აწარმოებს სხვადასხვა ადგილებზე, სხვადასხვა ტერიტორიებზე, სხვადასხვა ქვეყნებში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს არის პროექტი, რომელიც არ შენდება ერთ კვირაში, ორ კვირაში და თუნდაც შეიძლება ერთ წელიწადში, მაგრამ იქ სადაც საფუძველი ეყრება ამ პროექტებს, რაღაცა დროის განმავლობაში ჩვენ დავინახავთ უკვე რეალურ აშენებულ გზებს და მასზე მოძრავ იუნიბუსებს, რომელსაც განახორციელებს ანატოლი ლინსკი. ჩვენ ყველანი ვართ ამ მოლოდინის რეჟიმში, რომ ეს ჩვენ რეალურად დავინახოთ. თუმცა ჩვენ მე პარტნიორები, რომლებიც 2017 წლიდან შემოვედით და მათ შორის რა თქმა უნდა ქართველები ვართ, ხო? გაგვიმართლა მაკუთხით, რომ რეალურად ხედავდით უკვე იმ აშენებულ ტრასებს, რომლის გამოც იყო სწორედ რომ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ დიდი ინვესტიციები გავაკეთეთ და მოვიზიდეთ კიდევაც, ხო? ჩვენ ვითვლებით მე პირადად და ჩემი გუნდი ლიდერთა საბჭოში, ვინც ვითვლებით მსხვილ ინვესტორებად, და ეს არის ნამდვილად საამაყო და სატრაბახო, მინდა ვთქვა. შეიძლება კომპანიაში დიდი ხანი არიან პარტნიორები, მაგრამ მსხვილ ინვესტორობამდე ვერც მიდიან, მაგრამ ჩვენ დავინახეთ რეალურად, ვიგრძენით რას მოგვიტანდა ეს ცოტა ხანში და ვეცადეთ, რომ მეტი და მეტი ინვესტიცია გავაკეთები და ეხლაც მაქვს მე პირადად მიმდინარე განმადება გახსნილი მუდმივად 2017 წლიდან დღემდე. ყოველთვის ვიძენ რაიმე პაკეტს და ვაგრძელებ შემდეგ ამის გადახდას. ასე რომ რეალურად თუ კი მე არ ვამბობ რა უცებად ყველა მე უნდა მომბაძოს, მაგრამ თუ კი თქვენ ჯერათ გწამთ და მაინც გაქვთ შეძენილი რაიმე სააქციო პაკეტი დღემდე, ეცადეთ რომ მე-15 ეტაპისთვის კიდევ რაღაცის აღება შეძლოთ. ეცადეთ რომ შეძლოთ, იმიტომ რომ ეს უკვე მეორედ აღარ გამეორდება. ფაქტი სახეზია, რომ ეს ასე არის და თქვენ ეს კარგად იცით ყველა, ხო? მოკლედ
ის რომ წეგან ვახსენებდი მე ანატოლიუსკის კაპიტალს, რაც დრო გავიდა, უფრო გაფართოვდა და გაიზარდა წარმოებები კონკრეტულად ბელორუსიაში. ეხლა რაც ყველაზე მთავარია, ეს წარმოებები, მეგობრებო, გადადის უკვე არაბეთის ემირატებში, სარჯის ტერიტორიაზე. გასაგებია, რომ იქ დაიწყება დიდი მშენებლობები, კერძო პროექტები და აი ამ პროცესების დროს წარმოება უნდა იყოს ახლოს, რა თქმა უნდა, ბელორუსიიდან სარჟაში. აი ახლა მაგალითად ეკოფესტივალისთვის აპირებდნენ ყველაფრის გადატანას, ნუ ყველაფრის როგორ საჭირო ტრანსპორტის გადატანას იქეთ და ფაქტიურად სამი თვეა გზაშია ეს სატრანსპორტო სისტემები. არ მოხერხდა მისი დროულად ჩატანა არაბეთში, რომ ეკოფესტივალის რიცხვი გამოეცხადებინათ. ამის გამო ვერ აცხადებენ, ჯერ არ არის ჩატანილი ტრანსპორტი. ეხლა უკვე ამ თვის ბოლოს ჩასულია, მაგრამ ამას ჭირდება იქ აწყობა და ყველაფერი, ამიტომ ჯერჯერობით რიცხვს ვერ გეუბნებიან, ხო? როდის იქნება ეკოფესტივალი? თუმცა ჩვენთვის სასარგებლო იქნებოდა, ცოტა ადრე გცოდნოდა, რომ ასეთი მზაობა ქონოდა წასასვლელად, ხო, ფესტივალზე. ასე, მეგობრებო, ესე იგი, წარმოებებზე რაც ვილაპარაკეთ, ეკო პარკი, რომელიც არის დღეს ბელორუსიაში, უკვე არის რეალიზაციაში, იგი გამოყენებულია, ჩაყავთ ტურისტები ჩადიან, ბავშვები ჩადიან, არის გასართობი ცენტრები და ასე შემდეგ. ეს არის მარინა გორკაში, მინსკიდან 50 კილომეტრში. ეკოლოგიურად სუფთა გარემოა, მანდ მთელი დღე იყოს ადამიანი ისერნოს, აგერ ბაღი და სათევზაო მეურნეობა და ასე შემდეგ, ბევრი რაღაცა აქ ანტონიუსკის გაკეთებული. სუპერ რეალიზაცია აქ, რა თქმა უნდა. ზიარდება, მაგრამ არ აუშავს და უბრუნდეთ პრეზენტაციას. ესე იგი, კი ბატონო, ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია, ერთი არის, რომ ჩვენ ლაპარაკობდით ხოლმე ანატოლიუნსკის წარსულ პერიოდზე, სანამ მიაღწევდა აი ამ თავის შედეგებს და უკვე ამ მიზნობრივ პროექტებს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმის აღნიშნა, თუ რომელი საზოგადოებიდან, რომელი ქვეყნებიდან, რომელი ორგანიზაციებიდან აქვს მას აღიარება კონკრეტულად. ეხლა სერტიფიკატის სურათ გაჩვენეთ, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის ეს სერტიფიკატები, რომელიც წლების განმავლობაში მას მიენიჭა. ამის იქეთ კიდევ, ესეც არის ძველი სურათი, არის კიდევ სიახლეები,
და თითოეულ გაშვებულ სატრანსპორტო სისტემაზე, ტრასაზე, თითოეულ გაკეთებულ გზებზე თუ ახალ იუნიბუსზე თუ ასე შემდეგ არის გაცემული ახალი სერტიფიკატები, რომელიც ნიშნავს მის დატესტვის შემდეგ მის აღიარებას. Ეს ყველაფერი მეგობრებოს მარტო უბრალო ქაღალდები არ არის, ეს არის დოკუმენტაცია, რომლის საფუძველზეც უნდა გაიშვას და აშენდეს ყველა ეს სატრანსპორტო სისტემა, რომელიც აქვს დაგეგმილი ანატოლი უნიცკის. ამიტომ ამას ყველაფერს ოფიციალური სახით იძლევა, რომ ადამიანებმაც იცოდნენ ერთი ინვესტირებისათვის და მეორე ამის გარეშე მისი მშენებლობა წარმოუდგენელია, ხო? დღეს ესეთი მოთხოვნებია უკვე მთელ მსოფლიოში და ბაზარზე. Skyward Community მუშაობს სწორედ აი ამ უნიკალური ლამაზი ნანოტექნოლოგიების და თანამედროვე სისტემებით აგებულ აი ამ სატრანსპორტო სისტემებზე. ეს არის მეორე დონის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემები, რომელიც ალბათ ძალიან მალე ჩვენ ყველანი მოვესწრებით ამას, იმიტომ რომ ანატოლი უნიცკი თვითონ 73 წლის არის და ზუსტად იცის, რომ ამას მოესწრება, რომ დაინახოს როგორ ივლის ეს ქალაქებში და როგორ აშენდება ახალი ქალაქები სწორედ იქ, სადაც ეს ტრანსპორტი გაივლის. და ესეთი უნიკალური ლამაზი შეხედულების და ტექნოლოგიების არის ეს სატრანსპორტო სისტემები, სადაც ჩვენ თვითოული ინვესტორი ვართ ამ ტექნოლოგიების თანამონაწილენი. აი სწორედ მაგის აქციები გვაქვს ჩვენ ნაყიდი, რომ აი ამ სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიების თანამონაწილეობის პროცედურ წილში ვართ. იმდენის რამდენიც გვაქვს ჩვენ შეძენილი, ხო? ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაცა, რომ მე წეღანა გაჩვენეთ თქვენ, რაც მეტი გაქვს აქცია, მით მეტი გაქვს სარგებელი. რას ნიშნავს ეს? თუ მაგალითად ადამიანს აქვს $500 პაკეტი შეძენილი და დღეს ფიქრობს, რომ ეს $500-ია ეს იმდენი, რომ რა თქმა უნდა იქიდან დივიდენდებს მიიღებს, რა თქმა უნდა მიიღებს, როცა მიიღებს მაშინ, ხო? მაგრამ რეალურად თქვენ კარგად ხედავთ, რამხელა გლობალური პროექტია და რა რაოდენობის აქციები შეიძლება და გაყიდულიყო 30% ანტონიუცკის ინტელექტუალური საკუთრების და რა წილს ფლობ შენი შეძენილი აი ამ სააქციო პაკეტით, რა წილის ფლობელი შეიძლება იყო აი ამ საერთო აწელში, ხო, ტექნოლოგიების. ეს უკვე თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, თუმცა ამის დათვლაც არ არის პრობლემა, ხო? აი ეს ტექნოლოგიები, რომელიც ბელორუსიაშია, ეს არის რეალური სურათები, ეს არ არის კომპიუტერული, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი რეალურად არსებობს მარინა გორკაში, სადაც მაგალითად საქართველოს გუნდი არაერთხელ არის ნამყოფი. ხო. თუ რამე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ მომწეროთ. ტრანსპორტის ისტორია, რომელმაც განაპირობა პირობებმა, ტრანსპორტის პირობებმა, რომელმაც განაპირობა ზოგადად ამ ტრანსპორტის აქტუალურობა კონკრეტულად იმ დროს, როდესაც დაიწყო ანატოლი უნიცკი მისი განხორციელება. თქვენ კარგად იცით, რომ მისი ისტორია ალბათ 40-45 წელზე წავიდო და იმდენი დრო გავიდა, მოიცავს ამ პერიოდს, მაგრამ მსოფლიოში, პლანეტაზე დადგა პერიოდი, როდესაც ძალიან მწვავედ დგას ტრანსპორტის სისტემების მუშაობის ფაქტები. აი ის, რასაც ახლა თქვენ ხედავთ აქ სლაიდზე და ამის იქეთ კიდე ქალაქების გადატვირთული ეკოლოგიურად დაბინძურებული ჰაერი და გადატვირთული სატრანსპორტო გზები, საცობები, კოლაფსები, მოკლედ რომ არ ვილაპარაკოთ ზედმეტი, ჩვენ ალბათ ყოველდღურად რო გავდივართ ქუჩაში, ჩვენ ამას ისედაც კარგად გვზნაობთ, ხო? ეს იყო პირობა, რომელმაც დღეს აქტუალური გახადა ანატოლი უნიცკის ეს პროექტი, ხო? მაგრამ აქ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ რაღაც ახალი ტრანსპორტის შემოტანაზე კი არ ვმუშაობთ ჩვენ პირადად და მის მხარდაჭერაზე, არამედ ჩვენ მხარს უჭერთ ანატოლი უნიცკის პროექტს, რომელიც ანხორციელებს მთელ ახალ სფეროს მსოფლიოში. აქ არის ლაპარაკი ახალ სფეროზე. შეიძლება ითქვას, არც არავისი კონკურენტი არ არის, ეს არის დამოუკიდებლად საერთოდ ახალი სფერო და ეს არის ისეთი ინფრასტრუქტურული სფერო, რომელიც თავის პოტენციალით არც სხვას, რომელიც არსებულია, ხო? საავიაციო, სარკინიგზო, საავტომობილო სფეროს არცეც
არ შეიძლება რომ კონკურენცია გაუწიოს. ეს არის აბსოლუტურად ცალკე, ეს არის ახალი შექმნილი სფერო და მას კი არ ჩამოუვარდება, არამედ მასზე ბევრად მეტიც არის აი ესეთი თანამედროვე 21 საუკუნეში შექმნილი სატრანსპორტო სისტემები. ადამიანმა, რომელმაც ეს შექმნა, ანატოლი ივნიცკი, ინჟინერ-კონსტრუქტორია, რომელიც კოსმონავტიკაში მუშაობდა, აქვს უდიდესი გამოცდილება. დღეს იგი ხელმძღვანელობს თვითონ პირადად აი ამ ყველაფრის მშენებლობას. იგი იმყოფება უკვე არა ბელორუსიაში, არამედ დუბაიში, იმიტომ რომ ფაქტიურად 13-14 პროექტი დუბაიში უნდა განხორციელდეს. იქ არის მთელი აქცენტები გადატანილი ეკოფესტივალზეც, ალბათ. ალბათ კი არა, ნამდვილად იქით ჩავალთ ჩვენ. და დღესდღეობით აი ამ პრეზენტაციებზე ფაქტიურად ტექნიკურ ნაწილზე აღარ ვცაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უკვე აღიარებას ექვემდებარება, უკვე დადასტურებულია და სერტიფიცირებული, რომ არის ბევრად მომგებიანი ყველა დანარჩენ სფეროსთან შედარებით, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, ხო? იგივე მატარებელთან შედარებით, საგზაო ტრანსპორტთან, მეტროსთან და ასე შემდეგ, შეუდარებელი მონაცემებით უსწრებს ნებისმიერ აი ამ სატრანსპორტო სისტემებს, რომელიც არსებულია დღეს ზოგადად დედამიწაზე და პლანეტაზე, ხო? ანატოლიუნსკის სატრანსპორტო სისტემები ასეთი სახით გამოიყურება, თუმცა ამის იქეთ კიდე არის ბევრი სიახლეები, სატვირთო გადაზიდვებისთვისაც არის აგერ გამოგონება და ეს ყველაფერი, მეგობრებო, რასაც მე თქვენ გაჩვენებთ, ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეხვიდეთ აგერ საიტზე ივნიცკი ინჟინერ და ნახოთ, რომ ეს ყველაფერი უკვე არის სერტიფიცირებული სატრანსპორტო სისტემები ოფიციალურად. ოფიციალურად. დიახ. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მოლოდინი ახლა იმ პერიოდის, რომ დუბაიში აი ეს პროექტები განხორციელდება და რაც განხორციელებულია, იმის ნახვა უკვე შეგვიძლია. მე ვფიქრობ, რომ გამოცხადებული იქნება ალბათ აპრილის დასაწყისში მაინც, როდის ჩატარდება ეკოფესტივალი და იმედი არის, რომ საქართველოდან ესეთი ვთქვათ დაინტერესებული პარტნიორების გუნდი შედგება, შეიძლება სტუმრებიც წაყვანის საშუალებაც მოგცენ, ნახოთ როგორ იქნება, ხო? ყველაფერი შესაძლებელია. ნახოთ, გამოაცხადებენ ყველაფერს და ჩვენ ამითი უნდა ვისარგებლოთ. თუმცა განწყობა იმისი, რომ იქ რა გაკეთდა, იმის მერე ჩვენ რომ ვიყავით, ჩვენ ვიყავით დუბაიში წასული საქართველოდან დელეგაცია და მის მერე გავიდა უკვე რამდენიმე წელი და გასაგებია, რომ იქ ბევრი რაღაცა არის გაკეთებული და ძალიან საინტერესოა რა ეტაპზე არის, ხო, ეს ყველაფერი, ეს მშენებლობა. ამიტომ ფიქრობ, რომ უნდა წავიდეთ საქართველოდან კარგი შემადგენლობით, ხო? დაინტერესებულები ვინც იქნებით, დამეკავშირდით და მოვიფიქროთ როდის და როგორ გავაკეთოთ ეს წასვლის ღონისძიება, ხო? რაც მე თქვენ გითხარით, ეს ყველაფერი ახლა ხორციელდება, რა თქმა უნდა, დუბაიში, რაც არის დარჩენილი და სატესტო პოლიგონზე მუშაობს, დანარჩენი კიდევ არის განხორციელებული. ესე იგი, ის პროექტები, რომელიც ფაქტიურად ხელმოწერილია, ეს ყველაფერი ხორციელდება დუბაის ტერიტორიაზე, სარჟის ტერიტორიაზე, ნუ რეალურად არაბეთში, ხო? ჩვენი მუშაობის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და თვითონ კომპანიისთვისაც, რომ ჩატარდეს ოფიციალური შემოწმება აუდიტის ყოველწლიურად და ის ქვეყნდება ყოველწლიურად. რატომ აკეთებს ამას დამფუძნებელი? იმიტომ რომ საზოგადოება, რომელსაც აქვს ნაკიდი აქციები, საზოგადოება, რომელსაც ელოდება თავის, ასე ვთქვათ, დივიდენდებს და ასე შემდეგ, ყოველ შემთხვევაში სარგებელს, ხო, მათ იცოდნენ, როგორ მოწმდება თითოეული გადადგმული ნაბიჯი ამ კომპანიის მიერ აუდიტის დამოუკიდებელი საუდიტორი კომპანია აქვს არსებობს, რომელიც ამოწმებს Think Technologies, რომ ზუსტად ვიცოდეთ ჩვენს და მათაც რა ეტაპზე რა განვითარების საშუალება გვექნება, ხო? ამიტომ აი ახლა მაგალითად დამუშავდება მასალები 2022 წლის აუდიტი და გამოქვეყნდება კიდევაც, ხო? ახლა თქვენ ხედავთ აუდიტის დასკვნებს. უბრალოდ აქ ამაკ ორი დოკუმენტი გადაღებული, კარგად არ ჩანს, მაგრამ ფაქტიურად ეს არის სერტიფიკატი და აუდიტორი დასკვნებიც აგერ არის, ეს არის სერტიფიკატი. აუდიტორი დასკვნებიც აქ მქონდა ერთი წუთი, თაბა თუ ნახავ. ხო, აი ეს დოკუმენტი.
აი ნახეთ 21 წლის 30 აპრილს სწორედ ამ დროს აი ახლა კეთდება აუდიტი კომპანიის მარტის ბოლოდან აპრილის ბოლომდე არის ვადა ჩაბარების და სწორედ აი ეს არის 21 წლის 30 აპრილს გაკეთებული აუდიტი ჩატარებული აუდიტია ბატონო აი ნახეთ ახლა ჩვენ ამ სქემას რო შევხედოთ რამდენი ეტაპია გავლილი მეგობრებო ფაქტიურად დღეს მოსული ადამიანი ნამდვილად ყველაზე კარგ პოზიციაშია მე თუ მკითხავ და აი უკვე ვართ ბოლო ეტაპზე აი ეს იყო დარჩენილი და ვართ აქ თუმცა 2020 წელი უწერია მე 15 ეტაპს სამაგიეროდ თუ დღეს არის 23 წელი და 3 წელი გადააცილა ხო ეს უკვე იმას ნიშნავს რომ დღეს ვინც მოდის მე 15 ეტაპზე ახალი ადამიანები რომელსაც უნდათ გაერკვიონ და შეიძინონ საქციო პაკეტები პლატფორმა Skyward Community-დან ისინი რეალურ პროექტში ყიდულობენ უკვე აქციებს. რეალურ პროექტებში, იმიტომ რომ ფაქტიურად მშენებლობების პროცესი მიმდინარეობს, უკვე ხედავთ ჩვენ ამას და აი ამ რეალური სატრანსპორტო სისტემების აქციებს ყიდულობენ. და ის ღირებულება და ის ფასი, რაც ამ სატრანსპორტო სისტემებს აქვს, ნამდვილად მე ვიტყოდი რომ უკვე შეუფერებელი ფასიც არის. მე ვფიქრობ, სადღაც მე-15 ეტაპის დამთავრებისას ღირებულება აქციების იმდენად გაიზრდება, რომ $1-ამდე ალბათ ნამდვილად მივა და ანატოლიევსკის აქვს ეს გამოცხადებული, რომ თუ კი აქცია გახდება $1-ის ტოლფასი, მხოლოდ მაშინ გადის ის ბირჟაზე. ამავე დროს უკან შესყიდვის მექანიზმიც ჩატარდა ანატოლიევსკის მიერ კეთილინებით და ეხლაც არის ამის მოლოდინის რეჟიმი, რომ ეს შეიძლება გამოვიდეს. ხო, შეიძლება გაკეთდეს უკან შესყიდავ. ნახოთ, ამას ყველაფერს გამოგვიცხადებენ ფასიანი ქაღალდები, რომელსაც ჩვენ ვთვლით, რომ ასე ვთქვათ, აი ასე გამოვთვლით, როგორ აი ეს არის ვიზუალური დოკუმენტი, მაგრამ რეალურად საჯარო რეესტრის საჯარო არა ინგლისის რეესტრის ამონაწერი აქ არის ციფრი რომელიც არის რეგისტრაციის თარიღი ეს არის რაოდენობა ჩვენი აქციებისა და აი რეალურად იმ ამონაწერს აქვს ყველაზე დიდი წონა და მნიშვნელობა ამიტომ ეცადეთ რომ თქვენი ამონაწერები შეინახოთ დოკუმენტალურად არა მარტო ელექტრონულად არამედ ამობეჭდეთ და გქონდეთ თქვენს ხელში ხო ის არის რეალური დოკუმენტი სადაც ყველა ციფრები არის აღნიშნული. ის რომ ახლა დღეს მოსულ ადამიანს ყველაფერი გამზადებული აქვს აბსოლუტურად პარტნიორებს, ვინც არიან შემოსული ჩვენს პლატფორმაზე და უნდათ რომ ჯერ კიდევ ისარგებლონ, დღესვე ქონდეთ შემოსავალი, არ დაელოდონ დივიდენდებს და ბირჟას და ასე შემდეგ, ყველა ინსტრუმენტი არსებობს პლატფორმაზე, რითიც შეგიძლიათ ისარგებლოთ და გქონდეთ უკვე შემოსავალი. ყველა ინსტრუმენტი ფაქტიურად გარდა იმისა, რომ ახალ ამბებში თქვენ ნახულობთ ამ ახალ ინსტრუმენტებს, ხო? ესენი ისედაც არსებობს, აგერ რეფერალური ბულები, ლენდინგები პარტნიორის ინსტრუმენტებშია ეს პარტნიორის განყოფილებაში და ეს ყველაფერი ნამდვილად არის გამოსაყენებელი. რატომ? იმიტომ რომ არსებობს აი ეს სქემა, თუ კი ჩვენ გვინდა თანხის გამომუშავება და დღეს იდე ვიმეორებ რომ მე-15 ეტაპი ძალიან ბევრი ადამიანისთვის იქნება დიდი мотиваცია რომ მათ თუნდაც ამ ბოლო ეტაპზე გადაწყვიტონ და შეიძინონ სააქციო პაკეტები რათა სარგებელი უმოკლეს ვადაში მიიღონ ხო რატომ არის ეს სარგებელი საინტერესო იმიტომ რომ სანამ იმ დივიდენდებამდე მივალთ შეიძლება გაყიდვის პროცესი იყოს სანამ გაყიდვის პროცესი იქნება გამომუშავება შეგვიძლია აი მარკეტინგის სქემით აი ამ ამის მიხედვით ასე ვთქვათ ანაზღაურების გეგმის მიხედვით ამ კვალიფიკაციების მიხედვით შეგვიძლია ეს ანაზღაურება მივიღოთ 15% მეგობრებო პირველი ხაზიდან 15% საშუალო არის საკმაოდ დიდი პროცენტი საკმაოდ დიდია ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ ხნის განმავლობაში სარგებლობდა ამ შემოსავლებით და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ საინტერესო სამუშაო გვაქვს ჩატარებული ამ კუთხით. თუმცა ჯერ კიდევ მუშაობს ეს სქემა, ეს მარკეტინგი და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოსაყენებელი. ხო, დღეს ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ნამდვილად აქვს გადასაჭრელი და გადასაწყვეტი საქართველოში და ქართველ
პარტნიორებისთვის უნდა ჩატარდეს ტრენინგი, მე მოვითხოვე კომპანიისგან ამ ტრენინგის ჩატარება, ვითხოვე, რომ ჩატარდება ტრენინგი, სადაც თქვენ კონკრეტულად Skyward Community-ის პლატფორმაზე კრიპტოვალიუტებით გადარიცხვებს ისწავლით. უახლოეს პერიოდში მინდა რომ ეს მოხდეს ჩატარდა, შეიძლება ჩანაწერი იყოს პლატფორმაზე და იმ ჩანაწერით ისწავლოთ, შეიძლება პირადად მოხდეს ჩართვა რომელიმე სპეციალისტის და მათ მიერ შეიძლება რომ ეს მოხდეს, იმიტომ რომ რეალურად არ მარტო გადარიცხვის შემთხვევაში დაგვჭირდება კრიპტოვალიუტები, არამედ ალბათ განაღდების შემთხვევაშიც კი. ამიტომ ის დრო არის მეგობრებო, რომ ყველა პარტნიორმა აი ამ თემაში უკვე გარკვეული იყოს ყველა პარტნიორი და მოინდომოთ ძალიან რომ ეს ისწავლოთ, ხო? ეს არის უ გადახდი სისტემები, რომელიც არსებობს, საკმაოდ ბევრია ელექტრონული გადახდის სისტემები, არსებობს Swift-ით გადახდის სისტემაც. აი აგერ მაგალითად შეგიძლიათ $1000-იანის გადარიცხვა Swift-ით, ბევრად სარგებლიანია, მაგაზე ნაკლებით არ არის სარგებლიანი, იმიტომ რომ გადასახადი მეტი აქვს და დაზღვევის თანხა. ამიტომ ეცადეთ რომ გადარიცხვა მოახდინოთ ან Swift-ით $1000 ზევით თუ გაქვთ გადასარიცხი, ან რა თქმა უნდა კრიპტოვალუტების მეშვეობით. და ეს არის გარკვევის საკითხი, ასე ვთქვათ, ხო, გავერკვევით, გავაკეთებთ, ხო? და ამავე დროს, როდესაც ჩვენ ვენდობთ კომპანიას, გვაქვს პლატფორმა Skyward Community-ის, გვაქვს ასწავლო სისტემა, გვაქვს ყველაფერი მოგვარებული, მოწესრიგებული, მაგრამ ყველაზე მთავარი შინაგანად ადამიანს ებადება ისეთი კითხვა, რამდენად მაგ გარანტია, რომ აი ეს სერვერზე დატოვებული ჩემი ინფორმაცია იქნება შენახული და კონფიდენციალური. Ну, დღეს იცით რომ ინტერნეტიზაციის ეპოქაა მთელს პლანეტაზე, აქ რეალურად უკვე კითხვასაც აღარ ამისვავს, მაგრამ იმისათვის რომ ამ პლატფორმას კონდეს გარანტიები, თქვენ მაინც დააყენეთ ორმაგი იდენტიფიკაცია თქვენს პლატფორმაზე. და უფრო მეტად დაცულები იქნებით, ну, თქვათ, ხაკერებისგან და გატეხვისგან და ასე შემდეგ, ხო? აი, ასე მეგობრებო, დღეს მე ვფიქრობ, რომ ამით უნდა დავასრულოთ ჩვენი პრეზენტაცია და შემდეგი თვიდან ჩვენ მივხვდებით უკვე როგორი სახით შეიძლება პრეზენტაციები წავიყვანოთ, იმიტომ რომ კომპანია ცითხოს ამას და ახალი მასალა გვაქვს მოწოდებული და უკვე ვისაუბრებთ შემდეგი თვიდან, თვეში ორჯერ გვექნება პრეზენტაცია და შევხვდებით ერთმანეთს კონკრეტულად აპრილის აპრესი შევხვდებით ორჯერ, ხო, და რაც მთავარია, კიდე მთავარი ის არის, რომ კომპანიამ, რომ ალექსეი სუხადოვმა და კუდრიშოვმა გააკეთეს ადაპტაციის სატრენინგო პროგრამა, მე გავაკეთებ რეგისტრაციას და მოგაწოდებ ყველას ამ ბულს. ვფიქრობ, რომ აი ამ პროგრამაში აუცილებლობა იქნება ჩვენი შესვლის, იმიტომ რომ ჩვენ აღარ ვატარებთ ტრენინგებს, ეს იქნება სულ ავტო ვებინარები და აუცილებელი იქნება რომ პლატფორმაზე ჩვენ გავიაროთ რეგისტრაცია ადაპტაციის პროგრამაზე. ეს მოგცემს საშუალებას არა მარტო დღეს ვიცოდეთ როგორ ვიმუშაოთ გადარიცხვებზე და ინვესტიციის მოზიდვაზე, არამედ ყველაზე მთავარი რაც არის, ხვალ უკვე როგორ უნდა ვიმოქმედოთ. ეს არის ყველაზე მთავარი. ხვალ როგორ უნდა ვიმოქმედოთ აქციების გაყიდვებთან დაკავშირებით, კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით, ხვალ და კიდევ არის ლაპარაკი რომ ახალი პროდუქტები გვექნება და ჩვენი პლატფორმა ძალიან აქტიურად გააგრძელებს მუშაობას. ასე რომ ასე. დღეს ამით ამოიწურა ჩვენი ტრენინგის თემა და მინდა დაგემშვიდობოთ აპრილის თვემდე. ფიქრობ, რომ მე-15 ეტაპზე გადასვლამდე შეიძლება ერთხელ კიდე შევხვდეთ და ну, ორჯერ შევხვდებით შემდეგ თვეს. მადლობა მინდა მოგიხადოთ, ვინც ესწრებოდა დღეს ჩვენს შეხვედრას. მომავალ შეხვედრამდე, აპრილამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.